ის შინაარსები რა ჩიგნით არის. არის არა ის რა ჭირდება ევროკავშირ ჩვენგან. არამედ ჭირდება პირველ რიგში საქართველოს იმისათვის რომ დაიგულოს თავის სამშვიდობოს შორს რუსული გავლენის სფეროდან ევროპული ქვეყნების ოჯახში. ჩვენ გვეუნებიან რომ 15 წელი მოიცადეთო. დღეს იქნება, ხვალ იქნება, რაღაცა იქნებაო. მოდი შევხედოთ რა მოხდა 15 წელში იმ ქვეყნებში, რომლებიც ევროკავშირში შევიდნენ. მაგალითად პოლონეთში. პოლონეთი რო ევროკავშირში შევიდა, იქიდან 15 წელში მისი ეკონომიკა გაიზარდა ორჯერ. სლოვაკეთი როცა ევროკავშირში შევიდა 2000-იანების დასაწყისში სლოვაკეთში უმუშევრობა იყო 20% სადღაც ამ მიდამოებში. შევიდა ევროკავშირში და დარჩა 5%-ის მიდამოებში უმუშევრობა. და ჩვენ გვეუბნებიან რომ ეს 15 წელი გაუფლანგოთ. დები 15 წელი რომელშიც საქართველო შეიძლება 4ჯერ შეამციროს უმუშევართა რაოდენობა, 2ჯერ გაზარდოს ეკონომიკა, გაზარდოს ხელფასები, პენსიები, სიცოცხლის ხარისხი, სიცოცხლის დონე, სიცოცხლის ხანგრძლივობა, მოსახლეობა. საქართველო დემოგრაფიული პრობლემის წინაშია. მაგრამ ეს პრობლემა არ დგას იმის გამო, რომ აქ რაღაცებს ვერ ვაკეთებთ, ბავშვებს ვერ ვაკეთებთ. საქართველოში მეტი ადამიანი იბადება ყოველ წელს, ვიდრე გარდაიცვლება. შობადობის სტატისტიკით საქართველო მოწინავია ევროპაში, ირლანდიის შემდეგ პირველ ადგილზეა. მაგრამ საქართველოში მოსახლეობა მაინც კლებულობს. რატომ? იმიტომ რომ საქართველოში იბადებოდნენ და შემდეგ მუდამ წუხდნენ ამაზე. იმიტომ რომ წელს ერთი წლის განმავლობაში წვანე ბარათზე მოთხოვნა შეიტანა 100,000-მა ქართველმა. იმიტომ რომ აქ არეგულება საკუთარი მომავალი და იძულებულები არიან დატოვონ ქვეყანა და სხვაგან ეძიონ საკუთარი შვილების პერსპექტივა და სხვაგან ეძიონ საკუთარი კეთილდღეობა. ეს უნდა შეიცვალოს. სხვა არჩევანი ჩვენ არ გვაქვს. რა უნდა ავირჩიოთ სხვა? ხო ხედავთ რა ხდება. ინფლაცია, რა ვიცი, 13%, ბანკები, კრედიტები, პროცენტი მოგემატათ რეფინანსირების სესხის გაზრდის გამო. იმიტომ რომ ესია, რა ვიცი, აი პოლიციელი 1000-1500 ლარის გამო, რომელიც $500 აღარაა, რეების აღსრულება უწევთ. საჯარო მოხელეები, რომლებიც წინ ვერ მიდიან. წინ ვერ მიდიან ეს ადამიანები, იმიტომ რომ მათ ადგილს იკავებენ არაპატიოსანი გზით ამავე საჯარო სამსახურში მიღებული სხვა ადამიანები. ბოლო 8 წლის განმავლობაში საქართველოს საჯარო სამსახური გაიზარდა 30,000 ადამიანით, კერძო სექტორი შემცირდა 50,000 ადამიანით.